ერთი მატჩის და ევრო 24 ისტორიის კუთვნილება გახდება. ფინალი ხვალაა, თუმცა ჩვენ უკვე შეგვიძლია შევაჯამოთ ის, თუ როგორი იყო ეს ჩემპიონატი საქართველოსთვის. სრულიად აშკარაა, რომ საქართველოს ნაკრებმა განსაკუთრებული სიმპატია მოიპოვა და მთელ მსოფლიოში უთვალავი გულშემატკივრების გულები დაიპყრო. არადა საქართველოს ნაკრები სულაც არ ყოფილა ამ ჩემპიონატის ყველაზე ძლიერი გუნდი. მაშინ რის ხარჯზე დავიმსახურეთ ეს სიმპატია? რით იყო გამორჩეული საქართველოს ნაკრები ამ ევროზე? მე მგონია, რომ აი ამ ზედმეტად პრაგმატული ფეხბურთის პირობებში, რომელიც იყო ევროპის ჩემპიონატზე და ევროპის ჩემპიონატი არ არის გამონაკლისი ამ თვალსაზრისით, ძალიან ბევრგან იწერება უკვე, რომ ფეხბურთში იძალა პრაგმატიზმა და ზღვარს გადასულიც კი არის თოთხი შემთხვევებში. საქართველოს ნაკრებმა სიმპათია დაიმსახურა აი კარგად გაკარგად რო ავხსნათ და კარგი გაგებით ქუჩური ფეხბურთი. ვისე ამანა პირველ ყოვლისა ფეხბურთით, იმ ფეხბურთით, რომელიც საქართველოს ნაკრებმა ითამაშა, ითამაშა ქართული ფეხბურთი და ითამაშა ის ღირსეულად, რომ თავის გაცილებით მაღალი დონის მეტოქეებს ტოლი არ დაუდო არა, აჯობა რიგ კომპონენტებში, ხო? ეს კომპონენტები პირველ ყოვლისა ისე რომ განვაზოგადოთ, იყო ფეხბურთის თამაში. ძირითადად არ იყო ეს ბურთის გაუთავებელი გორება ერთი ფლანგიდან მეორე ფლანგზე. არ იყო ძალიან სიღრმისეული სქემები და ასე შემდეგ. ქართველებმა იციან ფეხბურთის თამაში და ეს ეხლაც დადასტურდა. ის მომენტი, როდესაც ხუჩა ურტყავს თავისი ნახევრიდან ესპანეთის ნაკრების კარში, ხო? ეს ჩაებეჭდება აუცილებლად მეხსიერებაში ყოველას აბსოლუტურად, როგორც ერთ-ერთი ეპიზოდი, რომელმაც მიუხედავად იმისა, რომ გოლი არ გასულა, რომელმაც დაიმსახურა ყურადღება და ეს იყო ერთ-ერთი მშვენება ზოგადად ეს მომენტი აი ამ ევროპის ჩემპიონატის, იმიტომ რომ სხვა ნაკრებში მე არ მგონია, რომ ამას ძალიან ეს ხელგაშლილად შეხვედროდა რომელიმე გრანდის და უშო თავარი მწვრთნელი, ხო? მე გაუტაცე პორტუგალიასთან ფეხებშვა გაუძვნა და მე ეფექტური პასი გააკეთა. ტელევიზორში შეიძლება ისე არ ისმოდა იქ ოვაციები რა ხდებოდა, იმისთან დაინგრა, ხო, ეს სტადიონი. იგივე კვარარო დატრიალდა იქ, იგივე თურქეთთან რა მომენტებიც ჰქონდა და როგორ თამაშიც ითამაშეს. ყველა აი ამ მომენტმა შექმნა ის პოზიტივი, რომელმაც საბოლოო ჯამში ჰპოვა ეს ასახვა ყველაში აბსოლუტურად, სპეციალისტებში, ჟურნალისტებში. RTL-ს ჰქონდა ევროპის ჩემპიონატის ტრანსლირების უფლება გერმანიაში, როგორც ვიცი და მოწვეული ექსპერტები იყვნენ თურქეთის ნაკრებთან თამაშზე, ჯერ მატეუსი და მერე მიხაილ ბალაკი და ბალაკი იყო პირველი, რომელმაც თქვა, რომ საქართველოს ნაკრებმა დაიწყო ნეიტრალური გულშემატკივრისგან თავისკენ გადმოქაჩვაო. გერმანელი ხომაგი, არა მარტო გერმანელი, აი ნეიტრალური ხომაგი ყველა აბსოლუტურად იყო საქართველოსკენ, თუ კი ჩვენი კოლეგა იქნებოდა, თუ კი უბრალო გულშემატკივარი, ვიღაც მძღოლი გამყიდველ, ყველას აბსოლუტურად გეორგია ეკერა პირზე, ხო? ეს დაიმსახურეს ჩვენმა გუნდებმა და კიდევ ერთხელ არ დავიღლები ამის სახელით, რომ ფეხბურთი ითამაშეს ჩვენებმა.